გამარჯობა მომავალი ტივის პირდაპირ ეთერშია თოქ-შოუ გაგვატარეთ ნიკა პეტრიაშვილთან და ნანა ინჯგესთან ერთად. დღეს ვსაუბრობთ ძალიან აქტუალურ პრობლემაზე, ეს არის შრომითი უფლებები. რეალურად ზრუნავს თუ არა სახელმწიფო იმაზე, რომ იყოს თითოეული დასაქმებულის უფლებები დაცული ჩვენს ქვეყანაში და რა მდგომარეობაა დღეს შრომით ბაზარზე საქართველოში დამსაქმებელსა და დასაქმებულს ურთიერთობას შორის. ამასთან დაკავშირებით ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ სოლიდარობის ქსელის წარმომადგენელი ელენე ბერიაშვილი. მოგესალმებით ელენე. დიდი მადლობა იმისთვის, რომ გამონახეთ დრო და დღეს ჩვენთან ერთად ხართ და როგორც უკვე აღნიშნე, ვსაუბრობ ძალიან აქტუალურ პრობლემაზე. მე მინდა დავიწყო ესეთი კითხვით, რამდენად აქვს ჩვენ სახელმწიფოს გათვითცნობიერებული ადამიანის შრომისა და სიცოცხლის ღირებულება? ძალიან დიდი მადლობა ამ გადაცემას, რომ ამ თემას უთმობთ ეთერს. ძალიან მნიშვნელოვანია შრომის საკითხები, შრომის უფლებები და სოლიდარობის ქსელი, შრომელთა ცენტრი უკვე 2 წელზე მეტია, რაც მუშაობს ამ საკითხებზე, ძალიან ბევრ პრობლემას ვაწყდებით ამ მიმართულებით და ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოების ინფორმირება ამ თემების გარშემო. რაც შეეხება უშუალოდ თქვენ შეკითხვას, ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობიდან დღემდე მოყოლებული ჩვენი ქვეყნის კანონმდებლობა მუდმივად იცვლებოდა და ეს ცვალებადობა აუცილებლად აისახა შრომის კოდექსზე. ფაქტობრივად 2006 წლამდე ფაქტობრივად არ არსებობდა შრომის კოდექსი, მე შეიქმნა, მაგრამ ვერ უზრუნველყოფდა მინიმალურ სტანდარტებს უნდა შრომის უფლებების დაცვის თვალსაზრისით. სწორედ ამიტომ დადგა და ძალიან დიდი ხანი ლობირებდნენ ამ საკითხის შრომის კოდექსი გადახედილიყო და 2013 წელს ჩვენ მივიღეთ შრომის კოდექსის ახალი რედაქცია, რამაც მნიშვნელოვნად გააუმჯობესა სამართლებრივ დონეზე, საკანონმდებლო დონეზე დასაქმებულების უფლებები, თუმცა ეს არ არის ისეთი საკანონმდებლო, თქვათ, აქტი თუ კანონმდებლობა, რომელიც, თქვათ, ბოლომდე დაიცავს დასაქმებულების უზრუნველყოფს დაცვას დასაქმებულების უფლებების. ჩვენ ამაზე კვლავ ვმუშაობთ, თუმცა 2013 წლის ახალი რედაქციის შრომის კოდექსმა მნიშვნელოვნად გააუმჯობესა ამ მხრივ კანონმდებლობა, მაგრამ პრობლემა არის ის, რომ ეს გაუმჯობესებული კანონმდებლობა ვერ აისახა პრაქტიკულ დონეზე, ანუ რას ნიშნავს ის, რომ ქმედითი ნაბიჯები რეალურად არ გადადგმულა და ეს კანონი დარჩა უბრალოდ მიღებული კი იმის არაფერი არ აბსოლუტურად მართალი ხართ და რამოდენიმე მიზეზი გააჩნია ამას. პირველ რიგში ის, რომ თვითონ უშუალოდ კანონმდებლობის აღსრულების მექანიზმებთან გვაქვს პრობლემა სახელმწიფოს მხრიდან, საჭიროა თქვა დამატებითი ინსტიტუტები, რომლებიც ამაზე მოახდენენ რეაგირებას ასეთ საკითხებზე და ასევე მნიშვნელოვანია მოქალაქეების ჩართულობა, ხო? ეს არის ისეთი კანონმდებლობა, რომელიც თითოეულ ჩვენგანს ეხება, იმიტომ თითოეულ ადამიანს უნდა იყოს დასაქმებული, იყოს რეალიზებული და შრომა არის ცენტრალური საკითხი. შესაბამისად, შრომით კანონმდებლობაში მოქალაქეების ჩართულობა გაუმჯობესების თვალსაზრისით არის ცენტრალური. თუმცა ეს 2013 წელს რო განახლდა ამ დღესდღეობით რეალურად როგორი სურათი გვაქვს ამ მიმართულებით, რამდენად არიან ჩართულები, თქვენი მოსაზრება როგორია? დიახ, აი სწორედაც რომ ადამიანებმა არც კი იციან შრომის კოდექსის არსებობის შესახებ და და ჩვენ ამას მუდმივად პრაქტიკიდან გეუბნევით, ჩვენ სამუშაო გამოცდილება იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ყოველდღიურად ჩვენი მობილური ჯგუფი და თითოეული ჩვენგანი მუდმივად ესაუბრება დასაქმებულებს ადგილებზე და არა მხოლოდ დასაქმების ადგილებზე და ძალიან ხშირია ისეთი შემთხვევები, არ იციან ადამიანებმა, რომ არსებობს შრომის კოდექსი, ან თუ იციან, რომ არსებობს, გონიათ, რომ შრომის კოდექსი ვრცელდება არა კერძო სექტორზე, არამედ მხოლოდ საჯარო სექტორზე, ანუ სახელმწიფო სამსახურებზე, ან თუ იციან, რომ ორივე სექტორზე ვრცელდება, აქვს ძალიან ნიჰილისტური დამოკიდებულებები, თითქოს ეს კანონმდებლობა მათ ვერ დაიცავს და ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ფარატინა ფურცელი. გარითია განპირობებული მათი ეს ნიჰილისტური დამოკიდებულება. აი, ძალიან მრავალგვარი ფაქტორი. იქიდან გამომდინარე, არ არსებობდა, თქვათ, საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ ეს კანონმდებლობა ამის აღსრულებას თავისთავად იყო პრობლემატური და მოქალაქეების დაუცველ შრომით ურთიერთობებში იყვნენ ჩაბმულები. ეს რაღაც ნორმად აქცია ამ ყველაფერმა. ამასთანავე არც კანონმდებლობა ჰქონდა თან და არც ეძლეოდათ მოქალაქეების შესაძლებლობა, რომ ინიცირება მოეხდინათ ამ საკითხებზე, ჩართულიყვნენ თვითონ შემუშავების პროცესში, კანონმდებლობის დახვეწის პროცესში და მოკლედ საზოგადოებით პოლიტიკურ ჩართულობასთან ჰქონდა ძალიან დიდი პრობლემა. და ამასთანავე სანდოობის იყო ნელ-ნელა ჩვენი საზოგადოების მარტო მიუჩვევაზეც რო არ გამოვახულოთ ყურადღება, ხო? აი ეს განცდა და სანდოობის ხარისხი კანონმდებლობის თვალსაზრისით კანონი რომ მარტო ობიექტურად იცავს, თქვა დასაქმებულს ამ შემთხვევაში, ამის განცდა არის ნაკლები, ან ნიჰილისტთანაც გვაქვს ამავდროულად ძალიან დიდი პრობლემა. და შესაბამისად, აი პირველ ეტაპზე რა გამოწვევს ეს ხედავთ, ეს არის რომ
შრომის კოდექსის შესახებ ან არიციან ინფორმაცია, ასეთ რას იცავს, რას ემსახურება, რა წერია, რა მინიმალურ სტანდარტებს გვთავაზობს. აი ესეც კი არიციან, უკვე უშუალოდ პრობლემები, რომელსაც უშუალოდ ვაწყდებით დასაქმების ადგილებზე, არის უკვე შემდგომი, თქვა ნორმირებული სამუშაო კვირა რამდენი და იყოს აი ნორმირებული. თქვენ ახსენეთ, რომ არ არის ინფორმირებული საზოგადოება და თუ აქვთ გარკვეული სახის ინფორმაცია, არასწორად აქვს მიწოდებული ის ინფორმაციები და არის ნიჰილისტური განწყობა. რა ხერხებით შეიძლება ამ ყველაფრის აღმოფხვრა და ნელ-ნელა რომ საზოგადოება ამ მიმართულებით გააქტიურდეს და იცოდეს თავისი უფლებები, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც საუბარია შრომით უფლებებზე და მაშინ, როდესაც ესე უხეშად ირღვევა ჩვენს ქვეყანაში შრომითი უფლებები. რა მექანიზმები შეიძლება ჩავთვალოთ? დიახ, ეს ვერ ვიტყვი რომ არასწორად აქვს მიწოდებული ინფორმაცია, საერთოდ არ აქვს ინფორმაცია მიწოდებული, ეს არის პრობლემატური. ან ვისაც აქვს ინფორმაცია მიწოდებული და ჰქონია გარკვეული წინააღმდეგობის შესაძლებლობა, რა თქვა, გაეწია დამსაქმებელთან, ეს ასეთი ადამიანების კატეგორია და მოცულობა იმდენად ცოტაა, რომ ვერასოდეს ვერ გადიოდნენ შედეგზე. და ეს არის ცალსახად პრობლემატური და თავისთავად მე რო ერთხელ გავწევ წინააღმდეგობას და მარტო ვრჩები დამსაქმებელთან და მე ვერ ვახდენ ჩემს გარშემო ადამიანების ორგანიზებას ამ პრობლემის გარშემო, მე ვიჩაგრები, ხო, იმიტომ რომ ან მე გამოვდივარ ინტრიგანი, ან დამსაქმებელი ძალიან მარტივად იყენებს თავის ძალაუფლებას და ისიც იყენებდა და იყენებს მუდმივად და შესაბამისად მე ვდგები ისეთი რისკების წინაშე, როგორიც არის სამსახურის დაკარგვა. და სამსახურის დაკარგვა დღეს ჩვენს ქვეყანაში როცა გვაქვს 12-14%-მდე უშუალოდ დაუსაქმებლობის მაჩვენებელი და თვითდასაქმებულების 60%-მდე მაჩვენებელი რას ნიშნავს, ხო ეს ანუ დასაქმების ალტერნატივა რეალურად დასაქმებულს არ მაქვს, მუშაობ ძალიან ვაშრებ ისეთ ჩაგვრეულ სამუშაოებს, როგორც გამეფებულია ჩვენს ირგვლივ, მაქვს ძალიან ანაზღაურება და ამის ირგვლივაც კი მე ჩემს უკადგა ძალიან ბევრი ადამიანი, ხო და მე ვეღარ წევ ისეთ ტიპის წინააღმდეგობას, რომელიც დაეხმარება ჩემს სამუშაო ადგილზე, ჩემს შრომის გაუმჯობესებას. აქვე შევახსენებ მაყურებელს, რომ ჩვენი თოქ-შოუ არის ინტერაქტიული, თქვენ გაქვთ შესაძლებლობა გამოხატოთ თქვენი მოსაზრება ამ თემასთან დაკავშირებით ნომერზე 555212497 და ასევე ჩვენი Facebook გვერდზე მომავალი TV კომენტარების სახით დაწეროთ თქვენი მოსაზრებები. ჩვენ კი განვაგრძოთ ამ თემებზე საუბარი და გადავიდეთ უშუალოდ ახსენეთ დამსაქმებელსა და დასაქმებულს შორის ურთიერთობა. რეალური სურათი რო შევაფასოთ დღესდღეობით ჩვენს ქვეყანაში და ყველამ ძალიან კარგად იცის, რომ საკმაოდ უხეშად ირღვევა უფლებები და კონკრეტულად გამოვყოთ ის მიმართულებები, სადაც გვხდება განსაკუთრებით უხეში დარღვევები. დიახ, ძალიან საინტერესო შეკითხვა. რამოდენიმე დამსაქმებელს და დასაქმებულს შორის წინააღმდეგობა ყოველთვის არსებობდა, თუმცა გააჩნია ამ წინააღმდეგობას როგორი ფორმა ექნება, ხო? მე როცა ვთქვი, რომ ნიჰილისტური განცდები საიდან ჩდება, ხო? იმიტომ რომ მე როცა გავბედე ერთხელ დაუპირისპირდი, თქვა, ვიბრძოლე ჩემი უფლებებისათვის, მაგრამ ამაზე ვერავიყოლი ან კოლექტივი, ან ორგანიზებული სახე ვერ მივეცი, მე მუდმივად ვჩები დამარცხებული. სოლიდარობის სწორედ ამას ებრძვის და ვცდილობ ძალიან ორგანიზებულად, კი ერთობლივად უშუამდგომს ამ საკითხებს და მოქალაქეების დასაქმებულებთან ერთად ჩართულობის გზით გადაჭრას ესა თუ ის პრობლემა. ეხლა უშუალოდ რაც შეეხება იმ პრობლემებს, რომელიც ხშირად გვხდება დღესშრომით ურთიერთობებში, სანამ ამაზე გადავალ უშუალოდ უნდა აღნიშნოთ, რომ სოლიდარობის ქსელი განსაკუთრებით კონცენტრირებულია სერვისის და მომსახურების სფეროზე არის ორიენტირებული, იმიტომ რომ ეს სფერო გამოირჩევა ყველაზე ხშირი და უხეში დარღვევებით და განსაკუთრებით აქტიურები ახალგაზრდები არიან ამ სფეროში. ძალიან ბევრი ახალგაზრდა დასაქმებულებსაც ასაკობრივადაც ყველაზე ბევრი ახალგაზრდა ამ სფეროში დასაქმებული. თუ თქვათ ეკონომიკურ სექტორებშიც განვიხილავთ, ყველაზე მზარდი სექტორი არის სერვისის და მომსახურების სფერო და მე ძალიან თეორიულად არ ვისაუბრო, უშუალოდ ჩვენი გამოცდილებებიდან მოგიყვებით, რა პრობლემებს აწყდებიან მუდმივად დასაქმებულები. პირველი რაც არის, ეს არის არანორმირებული სამუშაო საათები, სამუშაო კვირა იქნება თუ ეს დღე. ჩვენ შრომის კოდექსში ვიწერია ცალსახად, რომ ნორმირებული სამუშაო კვირა არ უნდა აღემატებოდეს 40 საათს. და 40 საათის ზევით ნამუშევარი ნებისმიერი საათი არის ზეგანაკვეთური საათი და რას ნიშნავს ეს, ხო? მე თუ 40 საათის ზევით ვიმუშავე 1 საათსაც კი დამატებდეთ, ეს ნიშნავს იმას, რომ მე უნდა დამსაქმებელმა გადამიხადოს შესაბამისი გაზრდილი ტარიფით. გაზრდილი ტარიფი რამდენია, ამას კვანტელობა არ მიწევს. პირობითად მე თუ საათში ჩემი დამსაქმებელი ჩემს მიერ გაწეულ სამუშაოში მიხდის 1 კლასს, ზეგანაკვეთურის ჩვეუზე მომწეს
1 ლარი და 1 თეთრი და ესეც ითვლება თქვა ზეგანაკვეთურ ანაზღაურებად, რაც ამის რეგულაცია არ ხდება. ანუ აი განსაზღვრული რამდენად კანონობაში ეს ჩავარდენი თუ დაანაზღაურდეს. კი, კანონობაში ეს ჩავარდნაც არის და ანუ საჭირებს ეს საკითხი სათანადო ყურადღებას. ხშირად და ამასთან კანონობა გვთავს ნებართვას, რომ ჩვენ შეგვიძლია ვიმუშაოთ 48 საათი სპეციფიური სამსახურების არსებობის შემთხვევაში, თუმცა თქვენ თუ გადახედავთ სპეციფიური სამსახურების ჩამონადვალს შრომის კოდექსის გათვალისწინებით, თითქმის ყველა სამსახური მოაზრებულია სპეციფიური სამსახური. ანუ აქაც სერიოზული ხარვეზი გვაქვს. ნამდვილად, რაც ნიშნავს იმას, რომ ნორმირებული სამუშაო კვირა თუ გვაქვს შრომის კოდექსის 40 საათი, ან დამსახურებას მაინც უფლება აქვს 48 საათი გვამუშაოს, თუმცა აქედან ის 8 საათი მაინც არის ზეგანაკვეთური საათი. ანუ 48 საათს ნებისმიერ შემთხვევაში არ უნდა გადაცდეს ჩვენი სამუშაო კვირა, მაგრამ ეს ძალიან დიდი ფუფუნება. ადამიანები არათუ 40 და 48 საათს, არამედ 60 და 80 საათსაც კი მუშაობენ. ეს ჩვენმა გამოცდილებამ გვაჩვენა, ჩვენ უდმევთ დავდივართ ხოლმე სხვა ადგილებს და ეს არის სერიოზული პრობლემა. ზეგანაკვეთურ სამუშაო საათებზე აქცენტირება რატომ არის მნიშვნელოვანი, ხო? მე თუ მუშაობ, თქვა 40-ის ნაცვლად 60 საათს, 40 საათის სამუშაოს ანაზღაურებას ვიღებ ხოლმე, ის 20 საათი გამოდის, რომ მე დამსახურებელმა ის 20 საათის ანაზღაურება კვირაში მომპარა. 20 საათი გავამრავლოთ კიდე 4 კვირაზე, ანუ ერთ დღეზე გამოდის 80 საათი, ხო? და საკმაოდ დიდი ფაქტობრივად ერთ თვეში მე ვასრულებ 2 თვის სამუშაო საათებს და მე ვიღებ 1 თვის ანაზღაურებას. შემოსული ზუსტად მაგ თემაზე არის. ანუ თქვენი საკონტაქტო ინფორმაცია ინტერესებს, აი შეიძლება რომ მოგმართონ, ჩვენი მაყურებელი არის, ეს ერთგული ხშირად ვიკომენტარებს ხოლმე. ანუ წერს რომ მე მაქვს ანალოგიური პრობლემა და ამჯერად ვაპირებ ბოლომდე ვიბრძოლო 65 საათიანი სამუშაო კვირა სად არსებობს, მაგრამ მაინტერესებს ჩვენი ქვეყნის გარდავა. ხო, აი აბსოლუტურად მართალია ეს ადამიანი. რაც შეეხება საკონტაქტო ინფორმაციას, Facebook გვერდი არის ყველაზე მარტივი, სოლიდარობის ქსელი მშრომელთა შრომელთა ცენტრი ქართული შრიფტით შეუძლიათ ჩაწეროს და აუცილებლად ნახავს იქ ჩვენ საკონტაქტო ინფორმაციას მოგწერს და ჩვენ შეგვიძლია მას დავეხმაროთ ამ პრობლემის გადაჭრაში და მაქსიმალურად ინფორმაციას მივაწოდოთ ამასთანავე და საუბრობთ ზეგანაკვეთური საათი რატო არ მნიშვნელოვანი განა, იმიტომ რომ მე უფრო ბევრ საათს მუშაობ, იმიტომ რომ ეს პირდაპირ ნიშნავს რომ მე ხელფას პარავენ და წარმოგიდგენთ ჩვენც ადამიანთან დავდივართ და ვეუბნებთ რომ ეს ზეგანაკვეთური სამუშაო საათი არის კანონდარღვევა, ადამიანები ძალიან დიდხანს მუშაობენ კომპანიაში, ერთმა გამოთვალა რამდენი უნდა აეღო ხელფასი ზეგანაკვეთურები რომ გადაეხადათ და გაგიკვირდებათ და დათვალოთ 19,000 ლარი მოპარა კომპანიამ. საკმაოდ დიდი რაოდენობისგან. ჩვენ თუ ასე შევხედავთ მას ზეგანაკვეთურ სამუშაო საათს, აი ნამდვილად უფრო ვიგრძნობთ ამ პრობლემის სიმწვავეს. ელენე, რა მაინტერესებს იცი, ანუ ამ მიმართულებით თუ არის გარკვეული სახის რეგულაციები და მე როდესაც ვთქვათ ზეგანაკვეთური საათების ანაზღაურებას ვერ ვღებულობ, სათანადოდ თუ მაქვს შესაძლებლობა რომ ეს გავაპროტესტო და შესაბამისი, ვთქვათ იგივე ის რაოდენობის თანხა რაც ახსენეთ 19,000 ლარი საკმაოდ დიდია და სოლიდური თანხაა და ეს ამოვიღო და ამინაზღაუროს კომპანიამ თუ არსებობს ამის საშუალება. სანამ მაგას გიპასუხებ წინა კითხვას ბოლომდე დავამთავრებ რა პრობლემები ხდება, ხო, ეს ერთია ზეგანაკვეთური სამუშაო საათები, მეორე უშუალოდ ხელშეკრულება ძირითადად უნდა იდებოდეს წერილობითი სახით, აუცილებლად ერთი ეგზემპლარი უნდა გქონდეს ჩვენ თუ მუშაობთ თან და რაც მთავარია, ხელშეკრულება უნდა შეესაბამებდეს კანონმდებლობის შრომის კოდექსს, ხო? მაგრამ ხშირ შემთხვევაში ისე ხდება, რომ ადამიანებს ან არ აქვთ ხელშეკრულებები, ან ზეპირი ხელშეკრულება უდევთ თქვა წლობით, რაც კანონდარღვევა და ხელშეკრულება არის შედგენილი ხშირად შრომის კოდექსის დარღვევით. ანუ ასეთი ხელშეკრულებები კარგავს იურიდიულ ძალას, მიუხედავად იმისა, რომ მე მქონდეს ხელი მას. ანუ არ აქვს მნიშვნელობა რეალურად დასაქმებულს აქვს თუ არა ხელშეკრულებაზე ხელი მოწერილი. კი, აი ასეთ ხელშეკრულება რომელიც არის კანონდარღვევით შესრულებული და ჩვენ ამას ვერ მივხვდებით კანონდარღვევით არის თუ არა შესრულებული ხელშეკრულება თუ ჩვენ არ ვიცით კარგად შრომის კოდექსი, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ესეთ ხელშეკრულებების უმეტესობა არის კანონდარღვევით შედგენილი და ასეთი ხელშეკრულებები, რომელიც მინიმალურ სამართლებრივ მებსაც არ ყავს პუნქტებს, ხო, და მოხლებს ესეთ ხელშეკრულებები ავტომატურად იქნება ბათიათ, ანუ რას ნიშნავს ეს, რომ ეს ხელშეკრულება არის კარგავს ძალაში, კარგავს ძალას. ხშირ შემთხვევაში ადამიანებს არ აძლევენ ხელშეკრულების მეორე ეგზემპლარს, რაც ართულებს მერე უშუალოდ შრომითი დავის წამოწყებას პრობლემის შემთხვევაში და ეხლა რაც შეეხება უშუალოდ მექანიზმებს, როგორ შეიძლება, ხო, ამაზე რეაგირება გქონდეს, თითქოს სახელმწიფოს გონია, რომ ესეთი მექანიზმი როგორც არის სასამართლო, ანუ სასამართლოს გზით შრომით დავის დაწყება, სრულად საკმარისია მშრომელთა ინტერესების დასაცავად და უფლებების დასაცავად. თუმცა ეს ასე არ არის, იმიტომ რომ სასამართლოს გზით შრომითი დავის დაწყება უკავშირდება მთელ რიგ ბარიერებს და
პრობლემებს. და საკმაოდ დროშია მე როგორც ვიცი გაწეული. მოდით მაყურებელს ავუხსნათ რეალურად რასთან გვაქვს საქმე, როდესაც სასამართლოს მიმართავთ და ვცდილობთ რომ ესე ვთქვათ სამართლიანობა აღვადგინოთ. კი, ანუ პრობლემა არის ის, რომ არ არსებობს აღსრულების მექანიზმი, არის მონიტორინგის სამსახური, თქვათ, რომ ვინც შეამოწმებს ჩვენ რამდენად სამართლებრივ და სამართლიან შრომით ურთიერთობებში ვიმყოფებით, ხო? ამიტომ პრობლემა უნდა დავინახო მე, უნდა გავაპროტესტო პრობლემა მე და მე ასევე მე უნდა მივმართო სასამართლოს იმის თაობაზე, რომ მე მირღვევენ შრომით უფლებებს, ხო? ეს მთელი რიგი პროცესებია, ძალიან ბევრი ბარიერი აქვს დასაქმებულს გადასალახავი აქამდე და თქვათ თუ მივა სასამართლომდე გზა მას უწევს სასამართლოსთვის სამართლებრივი დავის საწარმოებლად მთელი რიგი რესურსების მოძიება, ხო? იქნება ეს ადვოკატის ხარჯი, ბაჟის ხარჯი და ასე შემდეგ. მაგრამ ცოდებს ქსელი ადვოკატირების ფუნქციას იღებს საკუთარ თავზე, სრულად უსასყიდლოდ კონსულტაციები იქნება თუ სასამართლოში ბოლომდე გაყოლა შრომით დავის თვალსაზრისით. ეს ფუნქცია გვაქვს ჩვენ, თუმცა რა მინუსები აქვს სასამართლოს გზით შრომითი დავის დაწყებას? სასამართლო იწერება ყოველთვის ძალიან დიდ ხანს, დაახლოებით წელიწადნახევრიდან 3 წლამდე. და ეს უკავშირდება ფინანსურ ხარჯებსაც. კი, ფინანსურ ხარჯებსაც და ამასთანავე შიშებიც არის იმის, რომ მე შეიძლება ამის მერე რომ ვიჩივლეს სამსახურში აღარ ამიყვანონ, ან არ ვიცი, თელი ან ინტრიგა არაჩემნაც ხონდა ხო ხდები ძალიან ბევრი კულტურული, ეკონომიკური და სოციალური ფაქტორები. ანუ საზოგადოების დამოკიდებულებაც არის ალბათ. კი, ერთადერთი გზა დაცვის მექანიზმი არის სასამართლო. ანუ ესე ინსტიტუციურად თუ შევხედავთ, თუმცა ჩვენ გვჯერა სხვა გზებიცაც ჩვენი ორგანიზაცია სხვა სტრატეგიებსაც იყენებს. მოდი გავასწროთ მაშინ მაყურებელს სხვა სტრატეგიები. ერთად მე მექნება ერთი კითხვა მანამდე სანამ სხვა თემაზე გადავალთ, ანუ რეალურად აი თქვენი გამოცდილებიდან ყოფილა შემთხვევა, როდესაც მსგავსი ქმედების გამო სიტყვაზე სასამართლოში ჩივილის გამო ის ადამიანის სხვაგან დასაქმებაზე შექმნია პრობლემა. არა, ესეთი ან მე ასეთი რაღაცის შესახებ ინფორმირებული არ ვარ, თუმცა ადამიანები მუდმივად მოდიან და ამბობენ, რომ იცით რა მე სასამართლოში წავიდი, ან თუნდაც ფოტო ინტერვიუ ჩავწერო, რომ მე როგორ ვთქვათ, ვარ ექსპლუატირებული და მე როგორ მთელი რიგი უფლებები, მე შემექმნა პრობლემები და არათუ განცდა ეს პირდაპირ ეუბნებენ მენეჯმენტი უფროსობა, ამას აჟღერებენ, თუმცა ეს რო კანონმდებლობა თვალსახად შეიძლება იმ დროს ვერ მიხვდეს ადამიანი, იმიტომ რომ ძალაუფლება ძალიან დიდია დამსაქმებლის მხარეს არის, ხო? და შემთხვევაში დაშინებული გამოდის დასაქმებული. კი, აბსოლუტურად. აი რატო, ხო, იმიტომ რომ ეს დაუსაქმებლობის მაჩვენებელი რატო პირდაპირ კავშირში ჩვენი ინტერესების დაცვასთან, ხო? მე ვერ ვიცავ ინტერესებსა, ვიცი რომ ამ სამსახურის გარდა ბევრის ალტერნატივა არ მაქვს და იძულებული ვარ ან გავჩუმდი ან რაღაცა სხვა გზებით შევძლო წინა ისეთი გამოსავალს არ უწოვებს რეალურად. კი, აი სწორედ ეს არის წნეხა, ამიტომ ის ძალიან მნიშვნელოვანი დასაქმების პოლიტიკის გააქტიურება გარდა იმისა, რომ შრომის უფლებებზე აქტიურად უნდა აპელები და უნდა ვიცავდეთ, ხო? და შრომთა ინტერესები უნდა იყოს თალსახად ცენტრალური თემა. და ეს სასამართლოს აქვს ეს ძალიან ბევრი ბარიერი, თუმცა ის უნდა აღვნიშნო, რომ განახლებული შრომის კოდექსის პირობებში სასამართლო პრაქტიკა მაჩვენა, რომ მიმართვიანობის მაჩვენებელი გაიზარდა და ამასთანავე მოგებული სასამართლო პროცესების მაჩვენებელი დაახლოებით 95-დან 97%-მდე მერყეობს, რაც ძალიან კარგ ტენდენციაზე მეტყოლებს, თუმცა ეს სასამართლო არის მთელი რიგი ბარიერები. სწორედ ამიტომ ჩვენი ორგანიზაცია როგორც დაფუძნდა, ეს იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კამპანია, შრომა არ არის ივოლი კამპანია და ეს კამპანია გულისხმობდა იოლის სუპერმარკეტების ქსელში, კერძოდ მაშინ აღმაშენების ფილიალში დასაქმებულმა ადამიანებმა მოგმართეს, ჩვენ მაშინ მოხალისეობრივი ჯგუფი ვიყავით, ჩვენი მეგობრები, ჩვენც გვიმუშავე ასეთ ადგილებში და მუდმივად ვაწყდებით ასეთ პრობლემებს და ახალგაზრდებს მსგავს სფეროში უწევთ. კი, აბსოლუტურად და ჩვენ ძალიან ბევრი ვიფიქრეთ, რა შეიძლება გაგვეკეთებია, ხო? მაშინ არც ორგანიზაციული სტრუქტურა გქონდა, არც იმხელა გამოცდილება. პირველად რაც გავაკეთეთ, ეს იყო ჩავწერეთ, თქვათ, ინტერვიუები, სოციალურ მედიაზე ძალიან აქტიურად გავიყენეთ ამის მიმართულებით, მივწერეთ წერილი სახალხო დამცველს და მთელი კამპანია დაიგეგმა, ეს ძალიან დიდი პროცესი გაწერილი დროში და ამ კამპანიამ იმაზე უფრო სწრაფად და ეფექტურად იმუშავა, ვიდრე თქვათ სასამართლოს მიმართვის შემთხვევაში იქნებოდა. ანუ ამიტომ ესეთი კამპანიები არის ძალიან კარგი ალტერნატივა და რაც თავი კამპანია უნდა მოხდეს, ძალიან ორგანიზებული ხასიათი უნდა ქონდეს, ხო? ერთი ადამიანი ამ კამპანიას ვერ დაიწყებს, ხო? თუ ადამიანი
სამუშაო ადგილზე ან თვითონ სექტორში ან სფეროში ადამიანები არ ერთიანდებიან ამ პრობლემის გარშემო, მათ უწევთ მაშინ ინდივიდუალურად დავების წარმოებას, სამართლოს თეთრიც ბევრად უფრო რთული გამოდის. ამ კამპანიამ პირველად დააყენა დღის წესრიგში, როგორც სერვისთა მომსახურების სფეროში შრომის უფლებების დარღვევის ფაქტები. ამას მოყვა შემდგომ ჩვენთვის კარგად ცნობილი ფრესკოს მაგალითი, ბიბლიის მაგალითი. ფრესკოში, იმიტომ რომ მაყურებლის აზრი ორად არის გაყოფილი. ფრესკოს თანამშრომელი და მენეჯმენტი აბრალებს იმ მომსახურე კონსულტანტები ლაპარაკობენ რაღაც არაადამიანურ შრომაზე, რეალურად ეს საზოგადოება ამ რო გაიგოს, რეალურად რასთან მქონდა იქ საქმე. ვფიქრობ, არც ფრესკოს შემთხვევა არ არის გამონაკლისი, აქაც ძალიან ცალსახად დგას საკითხი. სერვისთა მომსახურების სფერო გულისხმობს ეს რა არის, ხო, სერვისთა მომსახურების სფერო. მაღაზიების ქსელები, სუპერმარკეტების, არესტორნო ქსელების, სასტუმრო ქსელების სერვის ეკონომიკაში შედის ესენი, ხო? და ეს არის ესეთი სექტორი, სადაც მუდმივად უწევთ ადამიანებს ფულთან შეხება, არიან მოლარე ოპერატორები, კონსულტანტები და ასე შემდეგ. და ხშირად დგება ასეთ სექტორში მუდმივად დანაკლისების პრობლემა. იმიტომ რომ ეს დაუბალანსა არამდგრადი ის არის, ხო? სექტორი და მუდმივად ესე დანაკლისები შეიძლება თქვა კომპიუტერმა პროგრამამ არის მოქმედებს კარგად ან რაღაცა რომელიღაცა გოლში არ მოხდეს პროდუქციის შემოწმება და ამ შემთხვევაში ვიღაცის ერთი დაუდევრობა შეიძლება დაუჯდეს ყველა დასაქმებულს ხელფასის ჩამოჭრის ფასადაც და მე როდესაც ვცხოვრობ უკანონო დანაკლისებზე ხელფასის ჩამოჭრაზე ეს არ გეგონთ რომ ეს შეიძლება 5-10 ლარი ან რაღაცა ესეთი არის ხელფასის 50 და 100%-ის ჩამოჭრის შემთხვევაში ჯერადი, კი არა ერთჯერადი, ოიტა ფრესკოს შემთხვევაში იყო ეს პრობლემა, სხვა ბევრი პრობლემებთან ერთად. ფრესკოს თანამშრომლები მუშაობდნენ არანორმირებულ სამუშაო კვირას, მათ უწევდათ სხვადასხვა ფუნქციების შეთავსება, ესეც პრობლემატურია, იმიტომ რომ როდესაც მე ავყავარ დამსაქმებელ სამსახურში, ხელშეკრულებაში სასახელო იყოს გაწერილი ჩემი სამუშაო მოვალეობები და აი ჩვენ კამპანიის შრომ არის იულის მაგალითზე დავინახეთ, რომ პირობდად კონსულტანტებს უწევდათ დამლაგებლის ფუნქციის შესრულება, ტვირთავის ფუნქციის შესრულება, დაცვის ფუნქციის შესრულება შემთხვევაში და წარმოვიდგინეთ, როცა ესე დაუბალანსებლად არის, ხო, ესე კადრები გადანაწილებული, იქ სამუშაო ხარისხიც იკლებს და რისკი, მისალა რაღაცა დაიკარგოს მაღაზია რაღაც უფრო მაღალია. კი, და ეს ამ რისკს თავიდან ბოლომდე ამ დანაკლისებს და რაღაც დაუდევს, თავიდან ბოლომდე აწერენ იქ მომუშავე პერსონალს, სადაც ცალსახად არის ცდარი, იმიტომ რომ თუმცა ანაზღაურება ძალიან დაბალი აქვს მათ. კი, მათი ანაზღაურება მერყეობს 200-დან 400 ლარამდე, წარმოიდგინეთ 200 ლარი რომ აქვს მე ხელფასი, თუნდაც 400 ლარი, მე 400 ლარიდან 400 ველას დამიკავებდი, ან 400 ლარიდან 200 და 300 ლარს დამიკავებდი. თან არაერთჯერად ეს არის ძალიან პრობლემატური და აქვე უნდა გავაკეთო განმარტება, რომ ვთქვათ, კომპანიისადმი მიყენებული ზარალი უნდა დაადგინოს სასამართლომ და არა თვითონ კომპანიამ და ამ კომპანიისადმი ჩამოჭრილი ხელფასები არის უკანონო, იმიტომ რომ ეს დადგინეს სასამართლოს გზით და სასამართლო შეიძლება დააწეს და აკისროს, თქვა გარკვეული ტიპის ჯარიმებით თუ გადასახადებით თუ დასაქმებულებს. ანუ თვითონ კომპანია ამის შესახებ გადაწყვეტილებას არ უნდა იღებდეს. ცხადია, ეს არის ცალსახად კანონდარღვევა, თან მით უმეტეს ისეთი ტიპის ჯარიმებზე და იმხელა ჯარიმებზე, რომელიც დღეს ჩვენ გვაქვს დღევანდელ მოცემულობაში და ფრესკოს, იოლიც და სხვადასხვა სუპერმარკეტები, რომელიც გახმაურებულია, ხშირად არის ესეთი შემთხვევები და არაერთჯერადი. ანუ ეს დავივახსოვთ, თუ ჩვენ გვაჭრის დამსაქმებელის უკანონოდ ჯარიმა იქნება ეს თუ არ ვიცი, დანაკლისი ხელფასიდან ეს არის უკანონო, იმიტომ რომ ასეთ ზარალს მხოლოდ ადგენს სასამართლო და თუ მოვა ჩემთან დამსაქმებელი და მეტყვის რომ ეს დანაკლისი არის შენი ბრალი, მან უნდა დამისაბუთოს, უნდა მაჩვენოს მთელი რიგი დოკუმენტაცია და ეს სასამართლოს გზით შეიძლება მე დაწესდეს ამაზე გარკვეული ტიპის სანქციები. როგორც აღნიშნეთ თქვენ უკვე რომ სასამართლოს გზა საკმაოდ რთული დროში გაწერილია და მოითხოვს როგორც ფინანსურ ასევე ადამიანურ რესურსებსაც დასაქმებულის მხრიდან. კი, აბსოლუტურად მართალი ხართ, ეს ცალსახა პრობლემა არის ისიც რომ არსებობს დასაქმებულთა გაერთიანებები, თუ გვაქვს ძალიან ბევრი ბიზნეს ასოციაციები, ბიზნეს გაერთიანებები, ამ შემთხვევაში დასაქმებულების მხრიდან ძალიან ცოტა გაერთიანებაა და სერვისთა მომსახურების სფეროზე ძალიან ცოტა ადამიანი მუშაობს, იმიტომ რომ ეს არის თვითონ ახალი შეგაწყვეტილება. ელენე, ჩვენ რეკლამაზე გავალთ და რეკლამის შემდეგ აუცილებლად დავბრუნდებით ამ თემებზე სასაუბრად. აქ ამ ტელევიზიაში ძლიერდება მომავალი. ჩვენი სივრცე ღია და ეკუთვნის ყველას, ვინც ქვეყნის მომავალზე და ახალგაზრდობის კეთილდღეობაზე ზრუნავს. მომავალი TV ეს შენი ტელევიზია. მოტივი პროექტი წარმოქმნა
ქართული არმია! ელვა ქართული არმია! აქ ამ ტელევიზიაში ძლიერდება მომავალი. ჩვენი სივრცე ღია და ეკუთვნის ყველას, ვინც ქვეყნის მომავალზე და ახალგაზრდობის კეთილდღეობისთვის ზრუნავს. მომავალი ტიპი, ეს შენი ტელევიზია. რეკლამის შემდეგ მომავალი ტევის პირდაპირ ეთერშია თოქ-შოუ გაგვატარეთ ნიკა პეტრიაშვილთან და ნანა ინჯგესთან ერთად საუბრობთ შრომით უფლებებზე. ჩვენ გადაცემის სტუმარი გახლავთ სოლიდარობის ქსელის წარმომადგენელი ელენე ბერიაშვილი. სანამ ელენესთან გადავალ კითხვით, შეგახსენებთ, რომ ჩვენი თოქ-შოუ არის ინტერაქტიული. თქვენ გაქვთ შესაძლებლობა გამოხატოთ თქვენი მოსაზრება ამ თემებთან დაკავშირებით ნომერზე 555 21 24 97 და ასევე ჩვენ ოფიციალურ გვერდზე Facebook-ზე კომენტარების სახით დატოვოთ თქვენი მოსაზრებები. ელენე, ჩვენ ვცლად ვისაუბრებთ იმ პრობლემებზე, რაც რის წინაშეც დღესდღეობით რეალურად გავართ და ყველაზე მნიშვნელოვანი აქტუალური პრობლემა გაუთავებელი სტაჟირების პროცესი და გამოსაცდელი ვადები. მოდით კონკრეტულად გავშალოთ ეს თემა და ვისაუბროთ რასთან გვაქვს საქმე, როდესაც დამსაქმებელი გვეუბნება, რომ სტაჟირებას ვიწყებთ და ეს სტაჟირება გრძელდება გაუთავებლად და ხშირ შემთხვევაში უსასრულოდაც კი. დიახ, ძალიან კარგი საკითხია, მნიშვნელოვანი საკითხია. აქვე უნდა განვარტო, რომ სტაჟირება არ არის შრომითი ურთიერთობა. ანუ სტაჟირების ცნებასაც არ არის განმარტებული შრომის კოდექსში. ეს არის და რატომ არ არის ხო? ანუ არ მოიცავს შრომის კოდექსის. დიახ, რატო არ მოიცავს? იმიტომ რომ ეს არის საგანმანათლებლო ნაწილი. რეალურად ჩვენ თუ მივდივართ სამსახურში და ჩვენ მუშაობთ იქ ჩვეულებრივად და ჩვენ გვეუბნებია რომ ჩვენ ვართ იქ სტაჟიორები, მაშინ ჩვენი ხარ უნდა ვიმუშაოთ, ჩვენი უნდა ვისწავლოთ პრაქტიკულ და შეიძლება პრაქტიკულად რაღაცების კეთება მოგვიწეს, მაგრამ როგორც ვიცით პასუხის გეულობა თუ გვეკისრება ამ შემთხვევაში სტაჟირების დროს. არა, გეტყვით ეხლავე ამასაც ვისაუბრებ. ანუ დამსაქმებელს არ აქვს უფლება გამოიყენოს სტაჟიორი გარკვეული ტიპის სამუშაოების შესასრულებლად. თუმცა ხშირად ესია, გამოაცხადებენ სტაჟირებას, რეალურად სტაჟირებს იყენებენ ჩვეულებრივ სამუშაო ძალად, ანუ ჩვენ კადრებად, ამათ არც უხდია ხელფას არ აძლევენ, თუ აძლევენ ძალიან მიზერული, მაგრამ სინამდვილეში ჩვენ სტაჟიერს რომ შეეკვეთოს, თქვა კონფლიქტი სამუშაო ადგილზე, მას თუ არ აქვს შრომითი ხელშეკრულება, ვერანაირად ვერ დაიცავ მის ინტერესებს, იმიტომ რომ სტაჟირების სახით შრომის კოდექსში არაფერი არ წერია. ეს საგანმანათლებლო ნაწილი და იგივე სერვისის და მომსახურების სფეროში ძალიან ხშირად აყავთ გოგონები, ბიჭები, რომელთაც ეუბნებიან, რომ ერთი თვე უნდა იყვნენ, არ უფრო მეტიც ხშირად სტაჟირებაზე, მუშის ჩვეულებრივად არაფერთ არ განსხვავდებიან სხვა დასაქმებულებისგან, უბრალოდ მათ არ აქვს არასხაურება და შრომის ხელშეკრულება და სრულად არ არის მათი სამუშაო საგანმანათლებლო ნაწილი და ამას ძალიან კარგად იყენებენ, თქვათ, უფასო მუშახელი, კი, აბსოლუტურად ესეა. და ეს არის ძალიან ცუდი პრაქტიკა. შესაბამისად, თუ ვინმე გვეტყვის, რომ ჩვენ მივდივართ სამსახურში, ჩვენ ვიქნებით სტაჟიორები, ეს არ არის სტაჟირება შრომის. ელენე, რა უნდა ვიცოდეთ, როდესაც გვეუბნებიან, რომ ჩვენ ვიქნებით სტაჟიორები, რა უფლებებით ვსარგებლობთ? და გამოსაცდელი ვადები, ამისთან გამოსაცდელი. სტაჟირება და გამოსაცდელი ვადა განსხვავდება ერთმანეთისაგან. როგორც გითხარით, ეს სტაჟიერს უფლება რაღაც გავსი არ აქვს, იმიტომ რომ ეს საგანმანათლებლო, ჩვენ უნდა მხოლოდ ვისწავლოთ პრაქტიკული ცოდნა. იქ უნდა ჩვენ არ უნდა გვიწევდეს იქ მუშაობაში. შეიძლება თქვა მე რაღაცას კეთებას სწავლობ და მე ერთი რაღაც გავაკეთო, მაგრამ ის რომ მე ჩავანაცვლო რომელიმე კადრი არ მუშახელი, ეს არის დაარღვევა პირდაპირ, იმიტომ რომ სტაჟირება არ არის შრომითი ურთიერთობა. განსხვავებით გამოსაცდელი ვადისგან, გამოსაცდელი ვადა აუცილებლად არის ანაზღაურებადი, გამოსაცდელი ვადის დროსაც იზრდება ჩვეულებრივად ხელშეკრულება, გამოსაცდელი ვადა არ უნდა აღემატებოდეს 6 თვეს და იდება მხოლოდ ერთადერთხელ, ანუ თქვა 6 თვით ამიყვანა მე გამოსაცდელი ვადით და მე კიდე ამიყვანა. ანუ ერთი და იმავე კომპანიაში გამოსაცდელი ვადით ხელშეკრულება მხოლოდ ერთხელ იდება. კი, აბსოლუტურად აუცილებლად უნდა იყოს ანაზღაურებადი
ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პუნქტი. ხშირ შემთხვევაში ამის შესახებ არ იციან. კი, შემთხვევაში არიან ადამიანები გამოსაცდელად და ამბობენ რომ სტაჟირება არის, ამ პირიქით, მაგრამ არც შემთხვევაში არ იღებენ ანაზღაურებას. ხო, ამ შემთხვევაში დიფერენცირება სტაჟირებაა თუ გამოსაცდელად და ვერ განასხვავებ და არც ხელშეკრულებია. და თითქოს გაიგივებულია ერთმანეთთან გამოსაცდელად და სტაჟირება. და ეს არის სარი წარმოდგენა, იმიტომ რომ გამოსაცდელად არის ტიპური შრომითი ურთიერთობა, სტაჟირება არ არის შრომითი ურთიერთობა. სამისად სტაჟიორს შენ ვერ დაიცვა იქ გარკვეული ტიპის კონფლიქტებისგან და მისი უფლებების შელახისგან არაფერი არ წერია შრომის კოდექსში. და დასაცავი შეიძლება გახდეს? კი, აბსოლუტურად. ეხლა გეტყვით მე თქვენ, საქართველოში ძალიან ხშირად ჩემს მეგობრებში ახლობ ძალიან ადამიანი არის, ვინც უკმაყოფილო სტაჟირები და ნუ ამ ჩვენ ვართ ის რა ქვია, უფასო მუშახელი და ეს ძალიან კონფრონტაციულია ეს დამოკიდებულება სტაჟირების მხრიდან და უფრო მეტიც არსებობდა სოციალური მოძრაობები ევროპაში და ამერიკაში სტაჟირების წინააღმდეგ, უფასო სტაჟირების წინააღმდეგ სტუდენტები აქტიურად გამოდიოდნენ, იმიტომ რომ მათ სამუშაო ძალას ითვისებდა სხვა კომპანიების დასაქმების ადგილები და სწორედ ამის მერე კამდელობაში ისეთ აიკეცება უფასო სტაჟირების ცნების შემოტანა და უფასო სტაჟირება საერთოდ და რამოდენიმე ყოველში კიდევ გრძელდება ეს მოძრაობა სტაჟირების უფასო სტაჟირების წინააღმდეგ, იმიტომ რომ ძალიან ჩაგვრელად იყენებდნენ. საბოლოო ჯამში პრაქტიკა მაჩვენა ის, რომ ზოგ ქვეყანაში შედეგი აჩვენა ამ პროტესტმა ახალგაზრდულმა. კი, ძალიან ბევრი პოზიტიური შედეგი მოიტანა ასეთი ტიპის მოძრაობებმა, თუმცა საქართველოში არ დაწყებულა ეს, მაგრამ ძალიან ბევრი უკმაყოფილება არსებობს ამის გარშემო, იქიდან გამომდინარე, რომ დამსახურებელები ვერანკოვენ ბოროტად იყენებენ ამ სტაჟირების და გამოსაცდელად შორის ბუნდოვან განსხვავებას, ბუნდოვას არა კანონმდებლობის თვალსაზრისით, არამედ პრაქტიკულ დონეზე განსხვავებას გულისხმობ და ეს არის ძალიან პრობლემატური საკითხი და ჩვენ როცა მივიდივართ კომპანიაში, უნდა დავაზუსტოთ, ჩვენ თუ გონია რომ მივიდივართ სტაჟირებაში, მაშინ იქნება ვისწავლოთ ხოლმე არ უნდა ჩავანაცვლოთ სხვა ტიპის კადრები და თუ გამოსაცდელი ვადით გვიდებენ ხელშეკრულებას, უნდა იყოს აუცილებლად ანაზღაურებადი, გარკვეულ დროს უნდა მოიცადოს და ერთხელ მეტად არ იქნება გამოსაცდელი ვადის ხელშეკრულება. მოდი უპასუხოთ ნიკას კითხვას, რომელიც ეხება და რა შემთხვევაში შეიძლება დაირღოს სტაჟირების სტაჟიორის უფლებები, ხო? აი, აბსოლუტურად. თუ მე ან სტაჟიორმა დაარღვიოს კომპანიის წინაშე, ანუ თუ სამართლებრივი დავა იარსებობს სტაჟიორის წინააღმდეგ, ესე იგი, ან ერთი ან მეორე მხარე დამნაშავე იქნება. თუ ჩვენ შრომის კოდექსი არ გვაძლევს იმის საშუალებას, აი თქვენ ორგანიზაციის მაგალითად დავიცვათ სტაჟიორი, იმიტომ რომ განსაზღვრული არ არის იქ საერთოდ ცნება სტაჟიორის შრომის კოდექსში. მაშინ კომპანიას რა სამართლებრივი ბერკეტი აქვს სტაჟიორის წინააღმდეგ აწარმოოს ეს სამართლებრივი? არა, აი ვერავითარ ხო მითხარით, ანუ არა არსებობს სამართლებრივი დეფინიცია და ამ შესაბამისად თუ პრობლემა აქვს, მაშინ ის უნდა იყოს შრომით ურთიერთობაში ჩაბმული. სტაჟიორი მხოლოდ იქ არის მისული. იქ არის სასწავლებლად, ეგ იგივე უნივერსიტეტში ვერ შეგვექმნას პრობლემები, ხო? ანუ უნივერსიტეტში კიდევ უფრო მეტია დიდი ალბათობა შეგვექმნას პრობლემები, იმიტომ რომ შეიძლება იქ გამოცდა არ ჩავაბარო და ამ შემთხვევაში მთელი რიგი რეგულაციები აქვს უნივერსიტეტის დაწესებული და მე როცა მივდივარ სამუშაოზე, ვთქვათ რომ დავაკვირდები სწავლულ განვითარდე, ხო? იქ და არანაირი სამუშაო არ მეკისება პასუხისგებლობა, იმიტომ რომ მე იქ ვარ სასწავლო მიზნით მისული და არა სამუშაო მიზნით. კონფლიქტის ალბათობას ნაკლებია, თუმცა გითხარით კიდევ ერთხელ სტაჟიორებს ჩვეულებრივ რთავენ ტიპურ შრომით ურთიერთობაში, მაგრამ ამას არ არქმევენ შრომით ურთიერთობას, იმიტომ რომ არ არის განსაზღვრული სტაჟირების ცნება შრომის კოდექსში და ეს არის ძალიან ისეთი დიდი გარღვევა. ელენ ერთ მნიშვნელოვან საკითხსაც მინდა რომ შევეხოთ, ეს არის რა უნდა ვიცოდეთ მაშინ, როდესაც დამსაქმებელი ჩვენ სამსახურიდან გაშვებას გადაწყვეტს და ხშირ შემთხვევაში ამ მიმართულებითაც არ არიან დასაქმებულები ინფორმირებულები, მე ვიცი რომ იქ აქვს გარკვეული სახის უფლებები და წინასწარ უნდა შეატყობინოს დამსაქმებელმა. მოდი დეტალურად გავაცნოთ მაყურებელს ეს საკითხი დარწმუნებული ვარ რომ ინტერესი არის მაყურებელს. ეს არის კიდევ ერთი პრობლემა, თქვათ გათავისუფლება დასაბუთების გარეშე, ანუ კანონო გათავისუფლება ძალიან ხშირია და ჩვენ ესეთი შემთხვევები ძალიან ბევრი გქონია, ან გაუფრთხილებელი გათავისუფლება, შრომის კოდექსში გვაქვს ესეთი ჩანაწერები, რომ თქვათ თუ პირდაპირ მათავისუფლებს დამსაქმებელი, ის ვალდებულია გადამიხადეს 2 თვის კომპენსაცია და თუ ერთი თვით ადრე გამაფრთხილებს, ის ვალდებულია 1 თვით ადრე გამაფრთხილოს მაინც, უნდა მაშინ გადამიხადოს 1 თვის კომპენსაცია. ესეთი დარღვეულია ხშირ შემთხვევაში და ადამიანებმა არ იციან, რომ თქვათ თუ დამსაქმებელი ათავისუფლებს
უსწრებს დასაქმებულს, მათ უნდა მოითხოვონ კომპენსაცია ან 2 თვის, ან 1 თვის მაინც, მაგრამ ეს ინფორმაციის ნაკლებობა იმდენად დიდია, რომ ხშირად ამ პოზიტიურ მუხლს, რომელიც დასაქმებულების ხარისხზე ვერ იყენებენ ხოლმე და ამ შემთხვევაში რჩება დამსაქმებლის კეთილი ნების საფუძველზე ამ მუხლის აღსრულება. და ეს ძალიან ბევრი დარღვევებზე ვისაუბრე და ალბათ გაგიჩნდებათ თქვენ ძალიან ლეგიტიმური შეკითხვა და მუდმივად უჩნდებათ დასაქმებულებს, თუმცა ვისაუბრებთ ამ პრობლემებზე. რას ეკეთებს ამ დროს სახელმწიფო? ვიღაცამ ხო უნდა ამაზე რეაგირება მოახდინოს, ხო? სახელმწიფოს როლი. კი ბატონო, ვისაუბრეთ. დიახ, ანუ არსებობს ესეთი მექანიზმი, რომელსაც ქვია შრომის ინსპექცია და ძალიან ბევრი ადამიანი, მოძრაობა, ორგანიზაცია ლობიდებს ქმედითი შრომის ინსპექციის არსებობას ჩვენს ქვეყანაში. შრომის ინსპექცია გაუქმდა 2006 წელს და სხვათა შორის ამ ბოლო პერიოდში, როდესაც საკონსტიტუციო ცვლილებებზე იყო საუბარი, ისევ და ისევ წინა პლანზე წამოვიდა ეს თემა, თუმცა არ არის ხაზგასმით ნათქვამი, რომ ახალ ცვლილებებში ეს საკითხი იქნება განხილული. დიახ, ჩვენ იცით რომ ასოცირების ხელშეკრულებაზე ვართ ხელმომწერი მხარე, რაც ნიშნავს იმას, რომ ვალდებულება აქვს აღებული შრომის ინსპექციის, ქმედითი შრომის ინსპექციის არსებობის შესახებ. ჩვენ გვაქვს შრომის ინსპექციის ჩანასახი ფაქტობრივად ქვეყანაში, მაგრამ ის არ არის ისეთი სახის და ისეთი ეფექტური, როგორიც უნდა იყოს და ამართლებდეს მიზანს რამოდენიმე მიზეზის გამო, იმიტომ რომ მას არ აქვს სავალდებულო ხასიათი, კი აქვს სარეკომენდაციო ხასიათი. ანუ ის ვერ მივა ნებისმიერ ადგილას თავისი ნებით და ვერ შეამოწმებს საწარმოებს კომპანიებს და ასე შემდეგ. იქ რამდენად არის შრომის უსაფრთხოება დაცული, შრომის უფლებები, იქნება შრომის კოდექსის აღსრულება და შესაბამისობა ხელშეკრულების შრომის კოდექსთან რამდენად არის თავსებადი. აი ამას ვერ უზრუნველყოფს ეს შრომის ინსპექცია, რაც ნიშნავს იმას, რომ ძალიან ფასადურია ეს. მე საერთოდ ძალიან მიგვირს ის ინსპექტირების ის ფორმა და ის მექანიზმი, როდესაც ანუ შრომის ინსპექციამ რამოდენიმე დღით, მე მგონი 3 დღე არის სწორად მახსოვს განსასრული, 3 დღით ადრე უნდა შეატყობინოს კომპანიას, რომ მოდის მის შესამოწმებლად. კი, ზუსტად ესე. რაღაც აბსურდია. არამც თუ ეს თუ დარღვევა გამოვიდა და დაუძახეს შრომის ინსპექციას, ასევე სხვა შემთხვევაში კომპანიამ უნდა მიიხმოს, რომ შეამოწმოს შრომის ინსპექციამ ეს კომპანია. ანუ თავისთავად აი ესეთი ჩანაწერები იმას ხდის ძალიან არაეფექტურს ხდის ამ მექანიზმს. მათი არგუმენტი, აი მეორე მხარის არგუმენტი, რომელიც ხელს უშლის და რომელიც ეწინააღმდეგება სადამსჯელო უფლებამოსილების მინიჭებას ამ ინსპექციაზე, არის რომ ეს გაზრდის კორუფციის ალბათობას და კორუფციის დონეს. ან თქვენი აზრი როგორი იქნება, რამდენად შესაძლებელია იმ დაშვებამ, რომ ამ დეპარტამენტს მიეცეს, მაგრამ რაიმე სახის ჯარიმების ან სადამსჯელო უფლებამოსილება ეს ამან გაზრდოს კორუფციის ალბათობა კომპანიების მხრიდან. ეს პირდაპირ დამოკიდებულია ქვეყნის ინსტიტუტებზე, დემოკრატიული, რამდენად არის ქვეყანაში დემოკრატიული ინსტიტუტები, განვითარების როგორი ხარისხი აქვს. მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ქვეყანა არის იმ ეტაპზე და იქითკენ არის მიმართული ქვეყანაში ესეთი ქვეყანა აღარ აღმოჩნდეს ასეთი ტიპის პრობლემების წინაშე და ის არგუმენტი, რომ მოდი თქვათ ადამიანები დაიხოცნონ სამუშაო ადგილებზე, ან ხშირად დაარღვათ შრომითი უფლებები, ოღონდ კორუფცია არ არსებობდეს, ეს ძალიან სასაცილოა. განსახილველი არგუმენტიც კი არ არის. ბოლო დროიდანმა მოვლენებმა იქნება ეს ტყიბულის ტრაგედიების სამშენებლო ადგილებზე ადამიანების დაღუპვა, კიდევ ხშირად ფიქსირდება მსგავსი ფაქტები. კიდევ ცალსახად დაგვანახა შრომის ინსპექციის არაქმედითი ხასიათი და ეს თემა კიდევ ერთხელ გააქტიურდა, ჩაინიშნა სასწრაფო მოსმენა შრომის ინსპექციის ქმედითობასთან დაკავშირებით, რომ ის მან შეიცვალოს რაღაც ტიპის ფორმატი გახდეს, უფრო სავალდებულო ხასიათის მქონე სანქციების მექანიზმი და ასე შემდეგ. რაც იმედის მომცემად ჟღერს, თუმცა შრომის ინსპექციაზე განვიხილავთ ქმედით შრომის ინსპექციის ცნებას, აქ აუცილებლად უნდა იყოს მოაზრებული შრომის ჯანმრთელობის და უსაფრთხოების გარდა შრომის უფლებების ნაწილი. ანუ რას ნიშნავს ის, რომ შრომის ინსპექციამ უნდა ამოწმოს არა მხოლოდ ის, რამდენად სიცოცხლის რისკის შემცველია ესე თუ ის სამუშაო, არამედ ისიც, რამდენად კარგად სრულდება ამა თუ იმ კომპანიაში თუ საწარმოში შრომის კოდექსი. ანუ შრომის კოდექსის პრაქტიკულ აღსრულებას უნდა უწყობდეს ხელს, თუმცა არსებული შრომის კოდექსის, შრომის ინსპექციის კონცეფცია არ მოიაზრებს შრომის კოდექსის აღსრულების და უფლებების ნაწილს. და ყველაზე ხშირად ეს უფლებები და ეს შრომის კოდექსის აღსრულების პრობლემა დგას სერვისის და მომსახურების სფეროში სხვა სფეროებთან ერთად, მაგრამ ყველაზე მწვავედ მაინც დგას აქ. ანუ რას ნიშნავს, ჩვენ რომ მივიღოთ
უფრო დახვეწილი შრომის ინსპექცია, როგორც არის პირობითად დღეს, ის მაინც ვერ უზრუნველყოფს პირობითად ფრესკოში ან ბიბლუში ან ილში მომუშავე ადამიანებისთვის სამუშაო გარემოს გაუმჯობესებას და პირობების გაუმჯობესებას, იმიტომ რომ არ ექნება ეს ფუნქცია და ეს კიდევ ცალკე საკითხია. ანუ ამ ფუნქციის დამატებით შესაძლებელია მათი სამუშაო გარემო გაუმჯობესდეს. ცხადია, თუ შრომის ინსპექციას ექნება სავალდებულო ხასიათი, ექნება სანქციების მექანიზმი და ის თუ შევა ნებისმიერ კომპანიაში და შეამოწმებს არამხოლოდ სიცოცხლისთვის არის თუ არა საშიში, ესა თუ ის საწარმო, ხო? შეიძლება ფრესკოში მომუშავე ადამიანისთვის, ან სხვადასხვა დასაქმების ადგილებში მომუშავე ადამიანებისთვის, რომელიც ერთიანდებიან სერვისის და მომსახურების სფეროში, იქ მომუშავე ადამიანებს ესე პირდაპირ არ ერღვეოდეთ, თქვა არ სიცოცხლისთვის საშიში არ იყოს, ეს სამუშაო მათთვის შემცველი არ იყოს, მაგრამ ის რომ ადამიანები 60-80 საათს მუშაობენ, ხო და შრომის კოდექსით მინიმალურ სტანდარტებსაც ვერ ღებულობენ, რაც შრომის კოდექსით აქვს დაწესებული. ეს პრობლემაა, რომ ვიღაცამ ხომ უნდა ქონდეს, ვიღაცას ხომ უნდა ქონდეს სახელმწიფოს მხრიდან ამაზე რეაგირება და ეს ვერავინ ვერ იქნება სხვა თუ არა შრომის ინსპექცია. ამიტომ მნიშვნელოვანია შრომის ინსპექციამ შეითავსოს ეს ფუნქციაც. ანუ რეალური გამოსავალი რჩება ის, რომ შრომითი ინსპექცია გახდეს კი, უფრო მეტად კმედითი, არსებობდეს უფრო მეტი დასაქმებულთა გაერთიანებები, რამოდენიმე ფორმულა რო ჩამოვაყალიბოთ, თქვა ერთია რომ იყოს სახელმწიფოში ისეთი ტიპის შრომის ინსპექცია, რომელიც შეძლებს პირდაპირ თავისი მიზნის და ფუნქციის განხორციელებას შრომელთა ინტერესების დაცვის კუთხით, უნდა არსებობდეს უფრო მეტი დასაქმებულთა გაერთიანებები, როგორც სოლიდარობის ქსელი არის ერთ-ერთი დასაქმებულთა გაერთიანება, რომელიც კონცენტრირებულია სერვისის და მომსახურების სფეროზე, ასევე უნდა შეგვეძლოს ჩვენ არ უნდა იყოს ჩვენ თვითმიზანი მხოლოდ სამართლებრივი შრომით დავების წარმოება, მნიშვნელოვანი უნდა იყოს ჩვენი სამუშაოსთან დაკავშირებული პრობლემების გარშემო ორგანიზებული ჯგუფების ჩამოყალიბება და შემდეგ ორგანიზებული წინააღმდეგობის გაწევა სხვადასხვა ფორმებით, რათა უფრო მყისიერად მივიღოთ და ბევრად უფრო ეფექტურია, როგორც ახსენეთ ორგანიზებული. ჩვენმა გამოცდილებამ ნამდვილად აჩვენა ესეთი ალტერნატიული მეთოდები უფრო პროდუქტიული და ეფექტური და ხალხის ჩართულობა, სასწავლებლების ჩართულობას უფრო მეტად უზრუნველყოფს პოლიტიკურ, სოციალურ და ეკონომიკურ პროცესებში. ელენე, თქვენ აქტიურად მუშაობთ ამ მიმართულებით, მე მაინტერესებს ყველაზე აქტუალური პრობლემა, რომელსაც აწყდებით. აი ძალიან ბევრი პრობლემაა, მაგრამ ეს პირველი რაც თქვი ეს არის არანორმირებული სამუშაო საათები და განაკვეთები. შემდეგი არის ხელშეკრულების სამუშაო ხელშეკრულების შეუსაბამობა შრომის კოდექსთან. ხელშეკრულები ისეა შედგენილი, სადაც არ არის გაწერილი უშუალოდ ფუნქცია მოვალეობები, ანუ შეიძლება მე დასაქმებულ მარც კი ვიცოდე კონკრეტულად რა მევალება და რა და ყველა ფუნქცია დამავალონ და მე ხელშეკრულებაში მინდოვანად იყო ჩაწერილი და მე იძულებული გავხდე შევასრულო ესა თუ ის ფუნქცია. ამასთანავე ძალიან პრობლემატურია ის, რომ ჩვენ არ გვაქვს წერილობითი ხელშეკრულებები, ძალიან ხშირად არაფორმალურად ზეპირი ხელშეკრულების საფუძველზე და არ შეიძლება ზეპირი ხელშეკრულების საფუძველზე ვითარდებოდეს ამდენი ამხელა ხანგრძლივობით შრომითი ურთიერთობა. ანუ და რატოა ეს პრობლემატურია? ჩემი როგორც მშრომელის ინტერესის დაცვას ვერ უზრუნველყოფს ეს საკითხი და ამასთანავე არის პრობლემა ის, რომ ხელშეკრულების ასლებიც არ გვაქვს ხოლმე სამსახურის მხრიდან თან, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში შეიძლება მარტივად შეგვიცვალონ შრომის ხელშეკრულებაც და ესეც ძალიან პრობლემატურია. სხვა კიდევ ბევრი გარემოება, მაგრამ და ხო, რაც თავარია სერვისის და მომსახურების სფეროში უკანონო დანაკლისები და ჯარიმები, რომელსაც თვითმდებურად აწესებენ კომპანიები თუ საწარმოები. და რომლითაც სარალდებიან ხშირ შემთხვევაში ახალგაზრდები, როგორც უკვე ვახსენეთ, ამ მიმართულებით, სწორედ აი ამ მიმართულებაში ძალიან ბევრი ახალგაზრდა, ძალიან ბევრი სტუდენტი არის დასაქმებული და უხეშად ირღვევა მათი უფლებები. ასევე მინდა შევაჯამოთ ნელ-ნელა ჩვენი გადაცემა და მაინტერესებს ტენდენცია საით მიდის, რამდენად ინფორმირებული გახდა ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში საზოგადოება, რა შეინიშნება, არის თუ არა ნიჰილისტური განწყობის ცვლილება და აქვს თუ არა იმის იმედი, როდესაც მოგმართავენ, რომ მათი უფლებები სამართლიანობა იქნება აღდგენილი და მათ ექნებათ საშუალება, რომ თუნდაც კომპენსაციის სახით მიიღონ ის ანაზღაურება, რითაც იზარალეს რეალურად კომპანიის და დამსაქმებლის მხრიდან. დიახ, თუნდაც ის ფაქტი, რომ მე დღეს აქ ვარ და ვსაუბრობ ამ თემაზე, იმედის მომცემია გამომდინარე იქიდან, რომ ეს შრომის საკითხები გახდა აქტუალური სხვადასხვა დონეზე. იქნება ეს კონსტიტუციური ცვლილებებიც იყო საკითხი, თქვა დაყენებული
გამოყენებული ეს სოციალური უფლებების ასახვა მოხდარიყო კონსტიტუციაში, რაც გახდა განსჯის საგანი, ხო? და თუ ეს არსებული პრაქტიკა, რომელიც უკავშირდება, თქვათ, სერვისთა მომსახურების სფეროში, იქნება თუნდაც სხვა სფეროებში წინააღმდეგობები, რაც იყო ბოლო წლების განმავლობაში, რასაც მუდმივად აჟღერებდნენ დამსახურებლები, იქნებოდა ეს ჩვენი კამპანიები თუ სხვა კამპანიები, ეს საკითხი დააყენა უფრო მწვავედ და უფრო მეტი ყურადღება ექცევა ამას დღეს, ვიდრე ანუ უფრო მწვავეა და უფრო აქტუალური ეს საკითხი დღეს, ვიდრე თქვათ იყო რამოდენიმე წლის წინ, თუმცა ეს არ არის საკმარისი. ამისათვის ძალიან მნიშვნელოვანია საინფორმაციო, აქტიური საინფორმაციო კამპანიების განხორციელება. ჩვენი ორგანიზაცია სოლიდარობის ქსელი ამას ძალიან აქტიურად ახორციელებს, თუმცა ეს ვერ გავაცნობთ სამყაროს რა აქტივობები გაქვთ თქვენ მე როგორც ძალიან აქტიურად ვცდილობთ ინფორმაცია მიაწოდოთ საზოგადოებას. დიახ, გამდერა იქნება ჩვენ დასაქმებულთა გაერთიანება, ჩვენთვის მნიშვნელოვანია საინფორმაციო კამპანიების წარმოება. ჩვენ მუდმივად ვცდილობთ გამოვკვეთოთ ის პრობლემები, რომელსაც დღეს აწყდებიან დასაქმებულები, პრობლემების იდენტიფიცირება, მე ამ პრობლემების ადვოკატირება, საკანონმდებლო ინიციატივების შემუშავება და საკანონმდებლო ბაზის დახვეწაც არის ერთ-ერთი ჩვენი ფუნქცია. მშრომელთა ორგანიზება დასაქმების სხვადასხვა ადგილებზე და ამ ორგანიზების ისე ეფექტურად მიმართვა, რომელიც მათ დაეხმარებათ სამუშაო ადგილებზე შრომით გარემოს გაუმჯობესებაში, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამ მხრივ ძალიან ბევრი მიმართულება გვაქვს, ასევე ჩვენი ერთ-ერთი მთავარი მიმართულება არის განათლების დასაქმების მიმართულება თანამშრომლობთ პროფესიულ კოლეჯებთან, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანს, რომელიც მუშაობს, არ აქვს თქვათ სწავლის შესაძლებლობა და ამ მხრივ ძალიან კარგი არის ვიცით რომ აქ არის სტატუს შეჩერებული სტუდენტების რაოდენობა უცებად უნდა ვახსენოთ, რომელსაც ძალიან ხშირად საუბრობთ 40000-ზე მეტი სტატუს შეჩერებული სტუდენტი ყავს და ძალიან ბევრს სტატუსი სწორედ სწავლის თანხის გადაუხდელობის გამო აქვს შეჩერებული. დიახ, ჩვენ თამაშობთ ასევე პროფესიულ კოლეჯებთან უმაღლეს სასწავლებლად მუდმივად ვაწყობთ საჯარო შეხვედრებს, დავდივართ რეგიონებშიც მათ შორის და ეს გარკვეულ შუამავლობას შუამავალ რგოლს თამაშობთ, თქვათ, იმ თვალსაზრისით, რომ პროფესიულ კოლეჯებში ისწავლონ ადამიანები, რომელსაც არ ჰქონდათ შესაძლებლობა ესწავლათ უმაღლეს სასწავლებლებში და ამ ხრივად ვცდილობთ ამ პრობლემის აქტუალიზებას, ასევე ვატარებთ პროფესიულ კოლეჯებში საინფორმაციო შეხვედრებს და სამუშაო შეხვედრებს პროფესიულ კოლეჯებში სწავლობენ ადამიანები, რომლებიც გადიან პირდაპირ შრომის ბაზაზე და ისინი პრევენციულად უნდა იყვნენ მზად იმ შრომის ბაზისთვის, რომელიც არსებობს დღეს საქართველოში და ამ ხრივ ძალიან ეფექტურია ჩვენი სამუშაო და ვფიქრობთ, რომ გარკვეული ტიპის პოზიტიური ტენდენციები შეინიშნება, თუმცა ჩვენი ძალისხმევა არ არის საკმარისი, სახელმწიფომ უფრო მეტი პასუხისმგებლობა უნდა იყოს ამ მიმართულებით და უნდა გააქტიურდეს სხვადასხვა სტრუქტურები, ჯგუფები, ორგანიზებები, მეტი თვითორგანიზებული ჯგუფი უნდა შეიქმნას, მეტი მშრომელთა გაერთიანება უნდა არსებობდეს, რათა უკეთ შევძოთ დღეს იმ პრობლემებთან და გამოწვევებთან დაპირისპირება, რომელიც დღეს ჩვენს ქვეყანაში რეალურად არსებობს ამ მიმართულებით. ელენე, თქვენ როდესაც აკეთებთ გარკვეული სახის აქტივობებს, განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევთ შრომა როგორც პოზიტიური მოვლენა. სად ვართ ახლა და რა ეტაპების გავლა გჭირდება და რამდენად რეალურია ის, რომ საქართველოში დღევანდელი სურათის გათვალისწინებით მოკლე ვადაში შესაძლებელია გახდეს შრომა როგორც პოზიტიური მოვლენა? საქართველო არის განვითარებადი ქვეყანა, ჩვენ გვინდა რომ ვიყოთ დემოკრატიული სახელმწიფო, ჩვენ გვინდა რომ ჩვენი მოქალაქეებს ჰქონდეთ ღირსეული შრომის და ცხოვრების პირობები და ეს მინიმალური სტანდარტები მაინც ჰქონდეთ, ხო? საბაზო მოთხოვნების დაკმაყოფილება შეეძლოთ. შესაბამისად, ეს საკითხი თუ მწვავედ არ დავაყენეთ ჩვენი ქვეყნის განვითარების წინაშე, ჩვენ ვერ შევძლებთ ამ პროგრესის განცდას და ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული ჩვენგანის ჩართულობა, სახელმწიფოს ჩართულობა და გაცნობიერება, რომ ეს საკითხი არის ცენტრალური, რაც მთავარია იმ პრობლემების მუდმივად აქტუალიზება, რომლის წინაშე თითოეული ჩვენგანი, იქნება ეს მშრომელი, სტუდენტი თუ სხვადასხვა იდენტობის მატარებელი ადამიანები, უნდა გავერთიანდეთ ამ საკითხების გარშემო, იმიტომ რომ სოციალური პრობლემები არის ცენტრალური პრობლემა და თუ ეს პრობლემები ვერ გადაიჭრება ქვეყანაში, ჩვენ მუდმივად გვექნება ძალიან ბევრი ჩავარდნები და მუდმივად გაიმართება ბევრი მსჯელობები, რა უნდა გვეშველოს თუ როგორ უნდა გადავრჩეთ თუ ასე შემდეგ. თუმცა ტენდენცია არის ნამდვილად დამაიმედებელი და ვფიქრობთ, რომ აი ამას ჭირდება უფრო ხანგრძლივი პროცესი და უწყვეტი პროცესი და უწყვეტი მუშაობა ამ პრობლემებზე.
ანუ რეალურად თქვენი მოსაზრება არის ისეთი, რომ უფრო მეტი აქტიურობით უნდა ჩაერთოს როგორც დასაქმებული, ასევე საზოგადოების ნაწილი, რომელიც შეიძლება არ იყოს დასაქმებული, მაგრამ თქვათ იგივე სხვისი უფლებების დარღვევა მიაჩნდეს მნიშვნელოვნად და ამასთან დაკავშირებით ხმამაღლა და სოლიდარობის ქსელი ზუსტად ამიტომია ჩვენს ორგანიზაციას, იმიტომ რომ როცა მიჭირს მე დღეს, თუნდაც დამიდგება საზოგადოება მხარში, ჩვენ ერთად შევძლებთ იმ პრობლემების გადაჭრას, რომლის წინაშეც არა გავარ მხოლოდ მე, არამედ ძალიან ბევრი ადამიანი და შრომის საკითხები და შრომითი პრობლემები არის ნამდვილად ის საკითხი, რომლის გარშემოც დღეს ჩვენს ქვეყნის უმრავლესობა შეუძლია გაერთიანება და ადვოკატირება ამ საკითხს. და ბოლო შეკითხვა ერთი წუთი დაგვრჩა, რამდენად იგრძნობა ის, რომ საზოგადოებას სხვისი უფლებების დარღვევა თვით თავისად მიაჩნია. ეს არის ძალიან მოკლედ. დიახ. არის ნამდვილად დამაიმედებელი ეს ერთად ვიზიდები და ეს ძალიან დიდი პროცესია და ძალიან ბევრი ადამიანი მათ შორის ჩვენც ამათ ერთად ვწავლობთ და არის ძალიან ბევრი ფაქტი იმისა რომ გქონდეს იმედი რომ მომავალში უკეთესი პრეცედენტები შეგვექნება რომელიც შეძლებს ჩვენი ყოფის გაუმჯობესებას. ძალიან დიდი მადლობა ელენა იმისთვის რომ იყავით დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი და ვისაუბრეთ ისეთ აქტუალურ და მნიშვნელოვან თემებზე როგორიც არის შრომითი უფლებები და შრომითი უფლებების დარღვევა. იმედი მაქვს მეც და ვიმედოვნებ რომ ტენდენცია ისეთია რომ გახდება ძალიან ის ახლო მომავალში რეალურად შრომა პოზიტიური მოვლენა ჩვენს ქვეყანაში. მე მომავალ შეხვედრამდე დაგემშვიდობებით, ნახვამდის.